საქართველოში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით განაცხადების რაოდენობა გაიზარდა კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ინფორმაციით. წელს უწყებაში 57%-ით მეტი საჩივარი შეავიდა და საქმეების 90% მომხმარებლების სასარგებლოდ გადაწყდა. რა მიღწევები და გამოწვევებია საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით საერთაშორისო კონფერენციაზე მსჯელობენ, რომელიც თბილისში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. თემის დეტალებს კი მარი მელიქიშვილი მოგვიყვება, რომელიც გვერდება პირდაპირ ეთერში. მარი, მოგესალმებით. გამარჯობა თათია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ქვეყანაში სამართლიანი კონკურენციის პრინციპების გაძლიერება და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით საუკეთესო პრაქტიკის გაზიარება. სწორედ ეს არის მთავარი მიზნები იმ ორდღიანი საერთაშორისო კონფერენციის, რომელიც თბილისში ამ წუთებშიც მიმდინარეობს და რომელსაც 150-მდე დელეგატი და 50-ზე მეტი საერთაშორისო სპიკერი ესწრება, მათ შორის ძალიან მაღალი დონის სტუმრები საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. აღსანიშნავია, რომ ჯამში კონფერენციაში მონაწილეობენ დელეგაციები 20-მდე ქვეყნიდან, კერძო დიდი ბრიტანეთიდან, უნგრეთიდან, პოლონეთიდან, თურქეთიდან, სინგაპურიდან, სამხრეთ კორეიდან, იტალიიდან და სხვა ქვეყნებიდან. კონფერენციის ფარგლებში 10 პანელური დისკუსია, მათ შორის 3 საერთაშორისო და 1 სექტორული კვლევის პრეზენტაციაა დაგეგმილი. მსჯელობაში აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოების, საჯარო უწყებების, აკადემიური წრეების და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები არიან ჩართულები და როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებშიც მიდის მსჯელობა ისეთ თემებზე, როგორებიცაა კონკურენცია და მომხმარებლის დაცვა სექტორულ ჭრილში, კონკურენციის დაცვის პოლიტიკა ეკონომიკის რეგულირებულ სექტორებში, ბავშვებისა და მოწყვლადი მომხმარებლების დაცვის თანამედროვე პრაქტიკა, ასევე კონცენტრაციების კონტროლი და სხვა. გეტყვით იმასაც, რომ ამ თემებზე საუბარი ხვალაც გაგრძელდება და საბოლოო ჯამში კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ მეოთხე საერთაშორისო კონფერენცია 15 ნოემბერს დასრულდება. დაახლოებით 10 პანელი გაიმართება 2 დღის განმავლობაში კონფერენციის ფარგლებში, მათ შორის იქნება დისკუსია მერჯერების და კონცენტრაციების მიმართულებაზე, იქნება ციფრული ბაზრების მიმართულებით კონკურენციის აქტუალურ თემებზე, იქნება მომხმარებელთა უფლებებზე და 14 ნოემბერს გაიმართება ასევე ჯანდაცვის სფეროში კონკურენციის და მომხმარებელთა უფლებების თემაზე, სადაც ჯანდაცვის მინისტრიც მიიღებს მონაწილეობას. ასევე კონფერენციის ფარგლებში იქნება კვლევის პრეზენტაცია, რომელიც ეხება დემპინგის მიმართულებით 10 ადგილობრივი ინდუსტრიის მიმართულებით გარკვეული საკითხის წარმოჩენას. ეს ის ინდუსტრიებია, რომლებიც მეტნაკლებად მოწყვლადია დემპინგური იმპორტების მიმართ და ჩვენ ადგილობრივ ინდუსტრიას ამიმართულებებს გავაცნობთ. ვფიქრობ, რომ აღნიშნული კონფერენცია მნიშვნელოვანია, რომელიც უკვე მეოთხედ იმართება, რადგანაც ეს ხელს უწყობს თბილისის როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ლოკაციის ჩამოყალიბებას საერთაშორისო ორგანიზაციების პლატფორმის კუთხით და ასევე ცოდნის გამოცდილების გაზიარებას ძალიან ბევრ ქვეყანასთან ერთად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენციაა, რადგან ხშირად არ ხდება ხოლმე, რომ კონკურენციის სააგენტო სხვა ქვეყნებში ითვისებდეს ამდენ ფუნქციას. სულ რამდენიმე წელია, რაც ამ უწყებას დაემატა მომხმარებელთა დაცვის მიმართულება. მინდა ვთქვა, რომ საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო ამ კუთხით არის ძალიან მაღალ დონეზე წარმოდგენილი და აქვს შთამბეჭდავი მიღწევები. მიხარია, რომ ამ პროცესების მოწმე ვარ. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით განვითარება გაგრძელდეს. ეს აუცილებელია ბაზარზე სამართლიანი წესების დასამყარებლად. აუცილებელია მომხმარებელი ქვეყანაში თავს დაცულად გრძნობდეს და ამ თვალსაზრისით ეს სააგენტო ასრულებს უმნიშვნელოვანეს ფუნქციას. შესაბამისად, ჩვენ მისი მეგობრები ვართ და ყოველწლიურად ვესწრებით სხვადასხვა ქვეყნებიდან აღნიშნულ კონფერენციას. რაც შეეხება უშუალო მიღწევებსა და გამოწვევებს კონკურენციისა და მომხმარებლების უფლებების დაცვის კუთხით ქვეყანაში, ირაკლი ლექვინაძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ კონკურენციის ნაწილში გაძლიერდა აღსრულება იმ გადაწყვეტილებების, რომლებიც კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ მიიღო სხვადასხვა სექტორში, მათ შორის ფარმაციის, საწვავის, რიტეილის, ასევე აგროპროდუქტების სფეროში. სააგენტოს თავმჯდომარემ ყურადღება გაამახვილა კონცენტრაციების კონტროლის საკითხზეც და თქვა, რომ ამჟამად დადასტურებული აქვს 18 კონცენტრაცია სხვადასხვა სექტორებიდან, სადაც წინა წლისგან განსხვავებით წელს ლიდერობს მშენებლობა, მეორე პოზიციაზეა FMCG და რიტეილის მიმართულება და ამ დროისთვის 3 საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობს საქმის წარმოება. ირაკლი ლექვინაძე მისაუბრა დემპინგის საკითხზეც და ამ კუთხით არმატურის ბაზარი მიმოიხილა, რომლის მოკვლევაც სააგენტომ უკვე დაასრულა და ანტიდემპინგური ტარიფის გამოყენებასთან დაკავშირებით მიზანშეწონილობა ვერ დაინახა. ლექვინაძის განმარტებით ქვეყანაში ისედაც მოქმედებს დამცავი ტარიფი, რომელიც ადგილობრივ არმატურის
უძველეს ინდუსტრიას მნიშვნელოვნად ეხმარება. რაც შეეხება თავად მომხმარებლის საკითხს, საქართველოში მომხმარებლების უფლებების დაცვის კუთხით მიღებული განცხადებების რაოდენობა გაიზარდა. კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ინფორმაციით, წელს მათ უწყებაში 57%-ით მეტი საჩივარი შევიდა და აქედან მომხმარებლების სასარგებლოდ საქმეების 90% გადაწყდა. მიღწევები ჩვენ ბევრი მიმართულებით გვაქვს, როგორც კონკურენციის, ასევე მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ გაძლიერებულია აღსრულება, არაერთი ჩვენი გადაწყვეტილება, რომელიც მიღებულია სხვადასხვა სექტორში, მათ შორის ფარმაციის, აწვავის, თუ რიტეილის, თუ აგროპროდუქტების მიმართულებით სფეროში და გაცემულია რეკომენდაციები, მიმდინარეობს აქტიურად ამ რეკომენდაციების იმპლემენტაციის პროცედურები და ამას რეალური შედეგი აქვს. რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით, აქაც ყურადღებას გავამახვილებდი მომხმარებელთა უფლებების დაცვის გაძლიერების მიმართულებით. წელს ჩვენ დაახლოებით 57%-იანის დაგვაქვს განაცხადების მიღების და აქედან 90% არის გადაწყვეტილი მომხმარებლის სასარგებლოდ და საკმაოდ სოლიდურია ის თანხა, რასაც მომხმარებლები ჩვენი ჩართულობის შედეგად იბრუნებენ. გამომწვევს რაც შეეხება ჩვენ რა თქმა უნდა ჭირდება კიდევ უფრო მეტი ცნობიერების ამაღლების მიმართულებით გაყრეული აქტივობები, რასაც ვაკეთებთ, მაგრამ კიდევ უფრო გავაძლიერებთ და ასევე ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც მიღებულია და რომელიც გადის სასამართლო კონტროლს ამ საქმეებში, საბოლოო შედეგის მიღწევა. მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით სემეკი კვლავაც აქტიურად აგრძელებს მუშაობას. ჩვენ გასული წლის განმავლობაში 2.5 მილიონ ლარზე მეტი ჩამოვაწერეთ მომხმარებლებს არასწორად და ზედმეტად დარეცხული განასახადების სახით 1000-ზე მეტი განცხადება საჩივარი განვიხილეთ და ჩვენს მიერ დადგენილი წესების და ვადების დარღვევისთვის ასევე კომუნალურმა კომპანიებმა მომხმარებლებს 2.700.000 ლარზე მეტი საკომპენსაციო თანხები დაარიცხეს. ამდენად მარეგულირებელი კომისია კვლავაც მომხმარებელთა უფლებების დაცვის სადარაჯოზე დგას. თქვენ პერიოდულად ადევნებთ თვალს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მიგნებები იქნა აღმოჩენილი, ასე შემიძლია ვთქვა, სააგენტოს მიერ სხვადასხვა კვლევების, სხვადასხვა შესწავლა საკითხებისა, ბაზარზე როგორ ხდება მანიპულირება, რამდენად კეთილსინდისიერია ბაზრის ოპერატორების, სხვადასხვა აქტორების მხრიდან, ასე ვთქვათ, ქმედებები და ხომ არ აქვს ადგილი, ვთქვათ, კონკურენციის შეზღუდვას, მომხმარებელთა უფლებების დარღვევას, ყველაფერი ეს ყოველთვის რჩება ყურადღების ფოკუსში სააგენტოსთვის და ეს ბუნებრივია, განსაკუთრებულად დასაფასებელია ჩვენი სამინისტროს გადმოსახედიდან. არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი გახმაურებული კვლევა გამოქვეყნდა ამ თვალსაზრისით, რამაც განაპირობა კიდეც ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები. აქვე გეტყვით იმასაც, რომ კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ მეოთხე საერთაშორისო კონფერენცია კონკურენციის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ერთ-ერთი მასშტაბური აქტივობაა. ეს დღე მსოფლიოში 5 დეკემბერს აღინიშნება და ამ დღეს საქართველო უკვე მეხუთე წელია აქტიური ღონისძიებებით უერთდება. მადლობა მარიამ, მაყურებელს შევახსენოთ კონკურენციისა და მომხმარებლების უფლებების დაცვის რიგით მეოთხე საერთაშორისო კონფერენციის დეტალებით, რომელიც 13 ნოემბერს, ანუ დღეს დაიწყო და 15 ნოემბერს დასრულებდა. მარი მელიქიშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში.